მამა ჩემი ყველაზე მოსიყვარულე მამა იყო ამ ქვეყანაზე. მაგრამ ეტყობა ვიღაცა შეშურდა ჩვენ. ოპა! ეს რაალიო, გუგუ. დაანებე რა თავი წამალია, ნუ. წამალი? ის უკვარისობის ძამალია რა. აბა რა არის? რა არის და სუბოტექსი? საქართველოში აკრძალული ნარკოტიკული პრეპარატი. ერთი წლის წინ ჟონამ და თამაზამ ვაგზლიდან ამიყვანეს. ჩებურეკი მოვიპარე. ხარ ბიჭო. თქვი ბიჭო ვინ იყვნენ? ვინ იყვნენ ბიჭო? არ ეთქვით, არამედ თქვენი. კი ბიჭო. ნუ მითხავ თქვენ შაკლებო. მე ვერ გავიგე, ქურდული მენტალიტეტის გაზიარება დაიწყო თუ როგორ არის შენი საქმე? ერთ არაკაცობას ამდენი მსხვერპლი მოხვა. ახლა ეს უპატრონო დარჩენილი ბავშვი ძედ მივაყოლოთ. ხომ შედობა ბატონო გზარ. აი ეს ბიჭი ვინ არის?